ალექსი ბერის დღიურიდან. სიყმაწვილე ცხოვრების ოქროს ხანაა და ადამიანის მთელი სიცოცხლის მნიშვნელოვანი ნიადაგი, რომლის დროის შთაგონებული სიბრძნე და ზნეობა თანამავალ ექმნებიან ადამიანს ყოველთა დღეთა ცხოვრებისა მისისათა. სიყმაწვილე შესავალი კარია ცხოვრების დედაქალაქისა, სადაც შემოქმედის ხელით ქმნულთა საკვირველებანი სავაჭრო სულიერ სიმდიდრისა გამოფენილ არიან ყოველთა სახილველად. გული ყმაწვილისა ეტრფის ამ სიმდიდრეს და გულის ხმის ყოფით იუნჯებს მეცნიერებასა, ღვთის ქმნულებისა და ზნეობრივ განათლებას. სიყმაწვილე ენერგიით სავსე ხომალდია ცხოვრების ზღვაში შესული, რომელსაც უსაზღვროდ წყურიან მსოფლიოს ზღვის ტალღები გააპოს და ნავთსაყუდელნი სამშვიდობოდ მოგზაურისა განსაკუთრებელ ყოს. ყმაწვილობის დრო გონიერად მოხმარებული ჭაბუკისათვის მაღალ აზრებში ფრენაა და ვით არწივი მთელ დედამიწას დახურებს თვალმახვილოვანი გულის ხმის ყოფით და ახტაცებით მოელის და იღწვის როგორც საპირადო, აგრეთვე საერთო ბედნიერებისათვის. ყმაწვილის გული ჯერ განუხორციელებელ აზრებით ოცნებობს. ამისთვის წასული ისტორია და გამოცდილება კაცობრიობისა საუკეთესო სასწავლებელია მისთვის. მართალია ბუნებას სინირჩე უყვარს და გაზაფხულის ახალ ყვავილებს ეტეფის, მაგრამ თვის შორის მომქცევი წარსულ შემდგომთა და ზამთრით ტრიალებს. თანახმად ამისა, კაცობრიობის სიბრძნეცა ასე მოძღვრის. კითხე მამათა შენთა და გაუწყონ შენ და მოხუცებულთა გითხრან შენ. ჯერ დაუმწიფებელ ყმაწვილთა გულში ცვალებადობა ერთი უმთავრესი ნაკლია. ასეთები სწრაფლ მისდრკებიან ერთის არჩევანისაგან მეორეში, მეორედან მესამეში, ასე რომ ერთი ნიადაგი მათთვის არ არსებობს. მსუბუქ მოაზრეს ხან ღმერთის წამს, ხან ეშმაკი, ხან კეთილი, ხან ბოროტი, ხან მოყვასთათვის წირავს ვითომ თავს და ხან ვისი მოყვასი, ვისი სამშობლო, არამედ მხოლოდ კუჭი და ნებათა მიდევნებით გარყვნილება. ყმაწვილის გული სრულიად უნდა ეკუთვნოდეს მხოლოდ სწავლა განათლებას. ხორციელ გულის თქმათა არ ჰქონდეს მის გულში გავლენა, თორემ თუ ერთხელ ხორციელ ნებათა ღელვაში ჩავარდა და იგი ჩვეულებად გაროტების მღვიმედ გახდება მისი გული. როგორც მზის ნათელ შარავანდეც დაფარავს ღრუბლები, ეგრეთ სწავლულის ნათელ ზნეობას ბნელყოფს ხორციელი ვნებული თვისებები და ძალაუნებურად განაშორებს ნიჭთ განმამდიდრებელ ქვეყნის მნათობ სიბრძნისაგან. ყმაწვილის გული გრძნობების სახმილია და ეს გრძნობები გონიერების ნიჭით ზნეობრივად თუ აღეწყინა, ღმერთკაცად აღზრდის მას და თუ გულის სამხილის გრძნობები ხორციელ გულის თქმებით აღეწყინა, მაშინ პირუტყვთათანა გაათანასწორებს მას და გაამხეცებს ველურ თვისებით. ნება ყმაწვილისა ანდამატია და მსწრაფლ მიკრავს ხორციელ ვნებითი გემოვნებას და მას შინაშ თაღუპავს მის მომავალ მაღალ სულოვნების იდეალს. თუ არ წინა აღუდგა, საცთურებს და მამაცურად არ დამოეკიდა მის წინ მდებარე სწავლა განათლების უძვირფასეს შვენიერებას. ნეტარ არს ის ყმაწვილი, რომელმაც უყურადღებოდ დასტოვა და უკუაგდო მის მიზნის მავნებელი და გულის აღმაშფოთებელი საცთურებანი და სული და გული მიაკუთვნა მხოლოდ სწავლა განათლებას სახმთო მხედველობით და ზნეობრივ ნათელმოსილ ცხოვრებით და ესრეთ სწავლა დამთავრებული მოევლინება მნათობად თავის სამშობლოს. შენ უფალო, აკურთხე, გულნი ყმაწვილთანი ტაძრად შენი სამადლისა, მუშაკად სათნოებისა, საყვარელ ძეთ სამშობლოისა, ლამპრად სწავლა განათლებისა და გვირგვინად მშობელთა თვისთა. ამინ. სწავლა განათლება. მეცნიერება ღვთის სიბრძნეა, ხოლო განათლება სახმრთო ბუნება, რომლის არსებითი მნიშვნელობა ნათლის მფენაობაა, რომლის დისკოში არა კერძო ერთ მხარეს შესწავლა შეიცავს განათლების სიდიადეს, არამედ მას შინა ყოველმხრივ აღსებითნი გამხილვანი მოეთხოვებიან განათლების სიდიადით გამსჭვალულ მეცნიერს. არიან მეცნიერნი ცალმხრივნი, რომელთა შეისწავლეს მხოლოდ სტიხიონთა ძალები რაოდენად მაინც, მაგრამ თავის სულიერ ძალების შემეცნებაში დიდ ნაკლულევანობას იჩენენ. ამისთვის იგინი ცალი თვალით ვლენან და ვერ ხედავენ სისწორით და სისრულით სწავლა მეცნიერების არსებით ზღვამს. რა უჭებიან და შინაგანის კაცისა აღსავალი ვერცნეს. სწავლული, რომელიც ზნეობრივად სულიერ სიმაღლეს,
სიმართლეს, გულმშვიდობას, კაცთმოყვარებას, მოწყალებას, სიწმინდეს არ აქცევს ყურადღებას. მას დაუფლია მისი მეცნიერება წვირეში და რა ვთქვათ, ნუ თუ გმობა არ იქნება და ცრუ ფარისევლად არ გამოჩნდებით ჭეშმარიტების წინაშე, რომ ასეთ სწავლულთა უწოდოთ განათლებული. კაცი, როგორც თავისუფალი არსება, შორის სწავლა მეცნიერებისა და შორის განათლების განხორციელებისა, მნებლობას უთმობს ადგილს. ხოლო განათლების მოთხოვნილების ზნეობრივად განხორციელებას სჭირია უარყავ თავი თვისი, აღიღენ ჯვარი თვისი. თავის უარყოფა და ჯვრის აღება მრავალთათვის საძნელო შეიქმნა და უარყვეს, რაც მათ მიერ შემეცნებულ განათლების წინ ისეთი მოქმედებაა, როგორც მზიან დღის წინ თვალის დახუჭვა. ვერც სწავლა მეცნიერება, ვერც ღვთისმეტყველება, ვერც ხელმწიფობა და ვერც პატრიარქობა კაცის ზნეობრივ სულიერ განათლებას თავით თვისით ვერ შეადგენს. თუ ადამიანმა თავის მნებლობით არ შეათანხმა წოდების დაგვარ სულიერი ძალები. მაგალითად, სწავლა დამთავრებულმა კაცმა იცის, რომ განათლებული სინიდისი ზისხს უცხადებს სიბოროტეს და ხედავს, რომ განათლება ზნეობრივად ღმერთკაცობაა. მაგრამ ზოგიერთმა შეიყვარა ლოთობა, არაწმინდება და ღალატ გამცემლობა და მას შინამონაქმნილმა დასთრგუნა სწავლის შედეგი განათლება. თანასწორად ამისა, სასულიერო პირებმაც იციან თავიანთი პირობა და ღირსების საზნეობო განათლება. მაგრამ მრავალნი ჭურ ეშმაკისად გამოჩნდნენ ისტორიაში ბოროტ ცხოვრებით. ამნაირად განათლება მნებლობით სუფევს და მიმდინარეობს, რომლის შეწყნერება თუ უარყოფა თავისუფალ ადამიანის ნებლობის საქმეად და არა თვით თვისით შედეგთა გავლენაზეა დამოკიდებული. სწავლა მეცნიერება თავის თვისით ვერ განაკეთილშობილებს ადამიანს და ვისაც აფრთოვანებს განათლების მიღმა და ეტყვის იმას, რომ განათლების ღვთაებრივ შარავანდედით გამოჩნდეს მნათობად მამულისა პირველად, მან უნდა გამოიჩინოს ძლევა თავის თავზე, თავის ბოროტ თვისებების შებრძოლებით და სულიერ ძალების გამტკიცებით. სწავლა მეცნიერება შეერთებულად ზნეობრივ აღზრდილობასთან შეიქმს ადამიანს სასახელო და მამულის ზრდილობასთან შეიქმს ადამიანს სასახელო და მამულის სასიკადულო განათლებულ პირობად.
Smith.